PMG ანაკლიის პორტი და საქართველოს ლოგისტიკური პოტენციალი განახლებული მთავრობის პროგრამის ეკონომიკური ნაწილის განხილვისას დისკუსიის ერთ-ერთი გამორჩეული საგანი იყო. ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ქობულიამ ამ თემაზე სამი განცხადება გააკეთა. პირველი შთაბეჭდილებას ქმნიდა, რომ ანაკლიის პორტის პროექტი გადასახედია, შემდეგ კი ორჯერ დააზუსტა, რომ მთლიანად საქართველოს სატრანზიტო-ლოგისტიკურ პოტენციალს და მის სრულად შესწავლას გულისხმობდა. როგორც ვიცით, უკვე დასრულების სტადიაზეა საქართველოს ლოგისტიკის ეროვნული სტრატეგიისა და მისი სამოქმედო გეგმის შემუშავება, რაც უნდა გასცეს პასუხი ამ გეგმამ. ამას ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან დავაზუსტებ. გიორგი ჩერქეზიშვილია ჩვენი სტუმარი და მასთან სხვა თემებზეც ვეცდებით საუბარს. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა რომ მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, ყოველთვის მოხარული ვარ თქვენთან სტუმრობაზე. ასევე და თავდაპირველად ვახსენე ლოგისტიკური ცენტრები თბილისსა და ქუთაისში ველოდებით ამ ცენტრების ამუშავებას. რა ეტაპზეა აი ეს პროექტი და როდიდან გვეცოდინება საბოლოოდ ვინ განახორციელებს ამ პროექტებს? როგორც მოგეხსენებათ, ლოგისტიკის ცენტრების პროექტის კვლევა თავდაპირველად დაწყებული იქნა მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით, რომელიც დასრულებული იქნა გასული წლის შემოდგომაზე და ჩვენ უკვე 2017 წლის ნოემბრის თვეში გამოვაცხადეთ ინტერესთა გამოხატვა და ამ პროცესში ჩართული იყო გერმანული კომპანია დორნიე, რომელმაც მოამზადა სრული ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა აღნიშნული ცენტრებისთვის, ასევე ფინანსური მოდელი, სავარაუდო ფინანსური მოდელი და ასევე ჩამოაყალიბა ჩვენთან ერთად ჩამოაყალიბეთ თუ რა პირობებით და როგორი შეთავაზება უნდა შემდგომში გაგვეკეთებინა უკვე ინტერესთა გამოხატვაზე. ნოემბრის თვეში იქნა გამოცხადებული ეს ინტერესთა გამოხატვა, შემოტანილი იქნა წინადადებები და ჩვენ სადღაც ეს იყო დაახლოებით მაისისთვის დასაწყისი თუ აპრილის თვე, როდესაც მივიღეთ უკვე ეს წინადადებების განხილვა და წარმოდგენილი იყო ქუთაისის ლოგისტიკურ ცენტრთან მიმართებაში სამი კომპანიის წინადადება, ხოლო თბილისთან მიმართებაში ან კუმის როცა ვაცხადებთ, ანუ თბილისთან მიმართებაში იქ იყო 5 წინადადება, აქედან ეგრეთ წოდებული short list-ით წევრები არის დარჩენილი, ეს გახლავთ ჩინური კომპანია, ერთ გახლავთ შვეიცარიული კომპანია და ერთი გახლავთ ქართულ-კუვეიტური, ასე ვთქვათ, კონსორციუმი. თბილისთან მიმართებაში, ხოლო ქუთაისთან მიმართებაში არის ორი კომპანია დარჩენილი, ჩინური და ასე ვთქვათ, ქართულ-კუვეიტური, რომლებზეც ჩვენ ამ წუთას ეს კომპანიები ყოფებოდნენ ადგილზე, შეისწავლეს არქიტექტურული ლოკაციები, მათ თავისი ასე ვთქვათ ძალებით კიდევ ახორციელებენ დამატებით ასე ვთქვათ ტექნიკო-ეკონომიკურ პროცესებს. ეს პროცესები ამ წუთასაც დღესაც რამოდენიმე დღის წინ იყოფებოდნენ კიდევ აღნიშნული კომპანიის წარმომადგენლები. ეს პროცესი მიმდინარეობს და უკვე სექტემბრის შუა რიცხვებში კომპანიებმა უკვე უნდა წარმოადგინონ საკუთარი წინადადებები, რომლებსაც უკვე შემდგომში შესაბამისი სამთავრობო კომისია განიხილავს და ჩვენ ვარაუდობთ, რომ ნოემბრის ბოლოსკენ უკვე გარკვეული ასე ვთქვათ განახორციელებს ამ პროექტებს, ხო? დიახ. შეიძლება მივიღოთ, რომ თბილისის და ქუთაისის ლოგისტიკურ ცენტრებს ყავდეს ერთი განმახორციელებელი ან ერთი ოპერატორი. დიახ, ანუ აქ საუბარი მიდის, როცა ჩვენ გქონდა დაშვება თავიდანვე გაკეთებული, რომ შესაძლებლობა იყო, როგორც კონსორციუმის სახით ყოფილიყო წარმოდგენილი და ჩვენ თითქმის ყველა შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევებში გვაქვს ისე, რომ არის რამოდენიმე კომპანია და რას ნიშნავს? ანუ არის სიტყვაზე ინვესტორი, არის ოპერატორი, რომელიც ოპერირებას განახორციელებს და სიტყვაზე არის კიდევ სხვა პარტნიორი, რომელიც შესაძლებელია, რომ იყოს განხილული. დიახ. ბატონ გიორგი, ზოგადად სტრატეგიაზე როდესაც ვლაპარაკობთ, ამ მიმართულებით კიდევ გვექნება კითხვები, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ამ სტრატეგიის ჩვენი ლოგისტიკური ჰაბის, ანაკლიის პორტი, რომელთან დაკავშირებითაც, ასე ვთქვათ, მცირე დისკუსია იყო პარლამენტში და რამდენიმე განმარტების გაკეთება მოუხდა. ერთის მხრივ ეკონომიკის მინისტრს, ასევე ისაუბრა ამ საკითხზე თავად რეგიონული განვითარების მინისტრმა, ინფრასტრუქტურის მინისტრმა. გითხარით ახლა ერთი მომენტი, აი მაიეც კიტიშვილმა განაცხადა, რომ გარკვეული ცვლილებების შეტანა სურს უკვე გაფორმებულ მოქმედ ხელშეკრულებაში სახელმწიფოსთან კონსორციუმს ანაკლიის განვითარების. რა არის ის, რისი შეცვლაც უნდა ინვესტორს? მოდით პირველ რიგში ცოტა ოდნავ დავიწყებ, შორიდან დავიწყებ ოდნავ თქვენს კითხვაზე პასუხს, ანუ პირველ რიგში უნდა აღნიშნოს თვითონ მნიშვნელობა ღრმაწყლოვანი პორტის ზოგადად ქვეყნის და ქვეყნის ლოგისტიკური და სატრანზიტო პოტენციალის და როგორც ასე ვთქვათ, სატრანსპორტო ჰაბის ჩამოყალიბების ნაწილში და ეს გახავთ უმნიშვნელოვანესი. აქ საუბარი მიდის იმაზე, რომ თუ რა შეიძლება გაკეთდეს, რომ საქართველოში უფრო მეტი დამატებითი ღირებულება შეიქმნას, რომ საქართველოს
კონკრეტულად არ იყოს მხოლოდ ტრანზიტული ქვეყანა და რეალურად, როდესაც ჩვენ საუბრობთ ლოგისტიკურ ინფრასტრუქტურაზე, აქ საუბარი მიდის იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იქნას დასაქმებული საქართველოში და რაც შეიძლება მეტი ტვირთი გადამუშავდეს. ეს არის მთავარი ამოცანა. და ამ კონტენტში იყო, ასე ვთქვათ, განსაზღვრული, როდესაც საუბარი მიდიოდა ანაკლიასთან მიმართებაშიც და ეს ეხებოდა არა კონკრეტულად ანაკლის პროექტს, ეხებოდა ზოგადად ქვეყნის პოტენციალის სრულ გამოყენებას. ეს არ არის მხოლოდ პორტზე ეს არ არის, დიახ, ეს არ არის მარტო პორტთან დაკავშირებით. რაც შეეხება კონკრეტული ცვლილებების მოთხოვნებს, კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით, თქვენ იცით, რომ ამ დღევანდელ, ასე ვთქვათ, ნაწილში უშუალოდ, ასე ვთქვათ, ჩართულობის ნაწილი არის და განმახორციელებელი ნაწილი არის ინფრასტრუქტურის და რეგიონალური განვითარების სამინისტრო და ამ შემთხვევაში მე გამიჭირდება თქვა, თუმცაღა ეს ცვლილებებიც კი, როცა გქონია ჩვენ იყო ძალიან ტექნიკური ხასიათის და ძალიან ბევრი ნაწილი. ვალდებულება რა არის ამ შემთხვევაში? საგზაო ინფრასტრუქტურა და რკინიგზა, ხო? დიახ, სახელმწიფოს ვალდებულება გახლავთ, რომ უნდა მოხდეს. იქ ამ წუთას მე რა ინფორმაციაც მაქვს, მიმდინარეობს ტექნიკური დიზაინებზე მიდის მუშაობა, საშუალოდ გარკვეული ტიპის, ასე ვთქვათ, სამშენებლო ნაწილის დიზაინებზე მიდის და არ არის გამორიცხული, რომ გარკვეული ტექნიკური სახისრულებები იყოს. თუმცა ამ წუთას მე არა ვარ კომპეტენტური ამ ნაწილში, რომ თქვენ გაქცეთ მაგითხვას და თავად ვიდრე გადაიბარებდა, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებას ინფრასტრუქტურის სამინისტრო, მანამდე რაიმე ცვლილებებზე საუბარი არ იყო. რატომ? იმიტომ რომ აქ უკაცრავად თქვა თავად მინისტრმა ინფრასტრუქტურის, რომ საჭიროა ისეთი, ასე ვთქვათ, კონსენსუსის მონახვა თუ ეს ასე აქამდე მივიდა საკითხი, რომ თავად სახელმწიფოებრივი ინტერესები იყოს დაცული. ანუ ჩვენ ვიცით, რომ უმაღლესი ინტერესი ამ შემთხვევაში ჩვენთვის არის ანაკლიის პორტი, როგორც ქვეყნისთვის. არის ამაზე კიდევ უფრო მაღალი ინტერესი, რაზეც შეთანხმება ინვესტორს და სახელმწიფოს სურს. მაგ ნაწილში ინვესტორსა და სახელმწიფოს შორის მოლაპარაკების ნაწილში ამ მომენტში, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ უკვე საკმაოდ დიდი ხანია არ ვართ, ასე ვთქვათ, პირდაპირ რეჟიმში ჩართული. უბრალოდ საუბარი იმაზე, რომ თუ იქ რამე ტექნიკური სახისრულება იქნება გასახორციელებელი, ამ ნაწილში შესაბამისი უწყება გასცემს, ასე ვთქვათ, კონკრეტულად, ასე ვთქვათ, მიმართებაში პასუხს. ეკონომიკის სამინისტრო იცით თქვენ, რომ ჩართული იყო თავდაპირველად ზოგადად კონსორციუმის, ასე ვთქვათ, მოლაპარაკების ნაწილში, იქ იყო გარკვეული ტიპის საუბარი, თუნდაც იგივე მიწებთან დაკავშირებით, რომლებიც ჩვენი ნაწილი ფაქტობრივად ამ ეტაპზე ძირითადი ნაწილი იქნა დამთავრებული და შესაბამისად იმ უწყებამ, ვინსაც უშუალო პასუხისმგებლობის ქვეშ არის კონკრეტული ინფრასტრუქტურის განხორციელება, ის უწყება ჩართული. ამიტომ ამ ნაწილში ალბათ ჯობია რომ ჩვენს კოლეგებთან ერთად გავაკეთოთ ამატებითი კომუნიკაცია. ბატონო გიორგი, შეგიძლიათ დავით ამ თემაზე თუ რა ამ თემაზე ერთ-ერთი საინტერესოა, როდესაც საუბრობდა ეკონომიკის მინისტრი თავად, რომ პოტენციალი ხელახლა არის, ასე ვთქვათ, გასააზრებელი ჩვენი სატრანზიტო-ლოგისტიკური. აი, საინტერესო მაინც ერთი კითხვა, რა დაინახა, ასე ვთქვათ, გიორგი ქობულიამ ამ პოტენციალში, ისეთი, რაც ძველ ხელმძღვანელს თქვენი ჩათვლით ყველას ერთად გამოგრჩათ და ასე ვთქვათ. მოდით პირველ რიგში მე მინდა აღვნიშნო, რომ გარდა უშუალოდ მაგ პროცესისა, ჩვენ ისევე მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით, თქვენს აღნიშნეთ საუბრით დასაწყისში, რომ დაწყებულია და პრაქტიკულად დამთავრებულია და ახლა მთავრობის, ასე ვთქვათ, განხილვის საგანი უნდა გახდეს ლოგისტიკის სტრატეგია, რომელიც ფრანგულმა კომპანიამ ეგისმა განახორციელა და ჩვენ აქ ზუსტად განსაზღვრულია ის სამოქმედო გეგმები, როგორც გრძელვადიანი, ისე მოკლევადიანი გეგმები, თუ უშუალოდ კონკრეტულად ლოგისტიკასთან მიმართებაში რა უნდა განხორციელდეს, რომ დამატებითი სერვისების განხორციელება და მიწოდება მოხდეს და ამაში სახელმწიფომ რა როლი უნდა შეასრულოს და ზოგადად რა ტიპის, ასე ვთქვათ, პოლიტიკა უნდა განხორციელდეს. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი და როცა ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, რომ ზოგადად ქვეყნის პოტენციალთან დაკავშირებით იყო საუბარი, როცა ჩვენ საუბრობთ ლოგისტიკის ცენტრზე, ეს არ ნიშნავს, რომ იქ მხოლოდ გარკვეული ტიპის, არ ვიცი, რაღაც ან კონკრეტული საწყობი, ან კონკრეტული სამაცივრე. ლოგისტიკის ცენტრი ეს გახლავთ მთლიანობაში სრული, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის სერვისის განხორციელების ნაწილი, სადაც დაწყებული მარტივი, თუნდაც მარტივი შეფუთვიდან დამთავრებული სხვა დამატებითი ღირებულებების შექმნის საშუალებაც უნდა არსებობდეს. ამიტომ ეს ნაწილია და აქ მართლა ძალიან დიდი პოტენციალია ქვეყანას და მართლა ძალიან ბევრი რაღაცაა გამოსაყენებელი. დიახ, ბატონ გიორგი, რაც შეეხება ამ მთლიანად პოტენციალს და ამის გამოყენებას, მხოლოდ ანაკლიის პორტი, მე ვგულისხმობ ცალკე აღებულ პორტს
ცხადია ეს იქნება სტიმული გარკვეულწილად ლოგისტიკის მიმართულებით განვითარების ხაობა ჩამოყალიბების, მაგრამ შემდგომი ნაბიჯები, გეგმების სტრატეგია რა იქნება, რაც უფრო ეფექტურს გახდის, თქო, იმ შედეგის მიღებას, რაც უნდა მივიღოთ 5 წელიწადში ქვეყანა. ძალიან საინტერესო ნაწილია, თუნდაც იგივე ანაკლიასის პროექტი, თუნდაც იგივე ერთ-ერთი საკითხი არის მაგალითად ქუთაისის აეროპორტში საწმისო ტერმინალის განხორციელება, რადგანაც არსებობს ძალიან დიდი პოტენციალი, მით უმეტეს, როცა ტერიტორიაც ქუთაისის ლოგისტიკური ცენტრი შერჩეულია იმდაგვარად, რომ ეს არის ძალიან ახლოს ქუთაისის აეროპორტთან და ზუსტად ამიტომაც ჩვენ ვარაუდობთ, რომ დამატებით ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ქუთაისის აეროპორტს სატვირთო გადაზიდვების განვითარების კუთხით და ამას მართლა რეგიონალური დატვირთოს საშუალება შეიძლება ჰქონდეს. ისევე ეხება თუნდაც სარკინიგზო მიმართულებას, სადაც იცით თქვენ, რომ მოდერნიზაციის პროექტი სრულდება, არის ასე ვთქვათ მარაბ და კარტახის დამაკავშირებელი რკინიგზის ასე ვთქვათ ნაწილი, რომელიც დამატებითი ტვირთების საშუალებას შეძლებს და არის შემცირებული, აი სარკინიგზო ტვირთები ახსენეთ თქვენ. რატომ არის ესე განუხრელად მცირდება ტვირთები? არ არის ასე, თქვენ რომ ნახოთ სტატისტიკა და მე შემიძლია სტატისტიკა თქვენს გაჩვენოთ, ანუ რეალურად მანდ არის რა, რომ ხდება ტვირთების კატეგორიების სრულება მოხდა, თუ არის სიტყვაზე თხევადი ტვირთების შემცირება, მაგალითად საკონტეინერო ტვირთები არის 19%-ია დაახლოებით გაზრდილი პირველი 5 თვე, უბრალოდ ეხა 6 თვის მონაცემებიც იქნება და უფრო გონია რომ ზაფხულის პერიოდში უფრო კიდევ დაემატება. ანუ რეალურად დატვირთვა არის უბრალოდ ზოგადად არის შემცირებული ტვირთების ასე ვთქვათ კატეგორიების ცვლილებიდან გამომდინარე. და ამ ტექნიკური მიზეზი აქვს ამას და ტექნიკური არ აქვს, ეს არის ზოგადად სხვა ობიექტური მიზეზებია. ერთი, როგორც ხა ძალიან ბევრჯერ იქნა ამაზე აქცენტის გაკეთებული, ანუ ტვირთების გარკვეული კატეგორია გადამისამართა ნავთობსადენში, ტვირთების გარკვეული კატეგორია იცვლება ხოლმე, ანუ ჩვენც რომ უყურებთ ანალიზის დროს სტატისტიკურად, მაგალითად, გარკვეული ტიპის შრალი ტვირთი რაღაცა პერიოდი იყო, მაგალითად 2017 წელს საერთოდ არ ხვდებოდა ის კატეგორია, 2018 წელს ახალი კატეგორია გაჩნდა შრალი ტვირთების რკინიგზაზე. ბატონ გიორგი, მაგრამ მონაცვლეობა და არის სხვადასხვა ტიპის პრობლემებია, რომელზეც ზუსტად მაგაზე ვსაუბრობთ. ჩვენ, როცა არის სატარიფო ნაწილი, როცა არის უწყვეტობის ნაწილი, ინფრასტრუქტურის გამართულობის ნაწილი, ამიტომ ეს ყველაფერი არის კომპლექსური და როცა ბატონ გიორგი საუბრობდა ზოგადად მთლიანად ლოგისტიკის და ზოგადად სატრანზიტო პოტენციალის განვითარებაზე, აი ამ კომპლექსურ ნაწილზე საუბრობთ. მარტო ჩვენ არ ვართ ამ სატრანზიტო ნაწილში, ხომ? ქვეყნები, რომლებიც ჩვენი გავლით მიიღებენ ტვირთებს ან გადაიზიდავენ ან დააკავშირებენ ერთმანეთთან, მათთან რა პროცესები ახლა მოლაპარაკების შეიძლება რომ ისეთი ერთიანი ტარიფი მივიღოთ, რომ იყოს კონკურენტული მაგალითად სხვა ცელებისთვის. პირველ რიგში მან ძალიან მნიშვნელოვანია ახალი მარშრუტების ჩამოყალიბების ნაწილი და ასევე ინფრასტრუქტურის გამართულების ნაწილი. ახალი მარშრუტების ჩამოყალიბების ნაწილი ეს ნიშნავს დამატებით ტვირთების მოზიდვის საშუალებას და ერთიანი სატარიფო პოლიტიკის განხორციელების ნაწილს და იცით რომ ესეთი ტიპის ასე ვთქვათ პოლიტიკა ხორციელდება და ეს არ არის ახალი, ანუ ამ ნაწილში კიდევ ბევრი ასე ვთქვათ შესაძლებლობა არსებობს, რაც შეეხება ინფრასტრუქტურას. აქ არის კიდე გამტარუნარიანობის ნაწილია, როგორც ვთქვათ, თუნდაც ქართული პორტების, ისე კასპიის ზღვაზე პორტების და სერვისების ნაწილია. ძალიან ბევრი რაღაცა ამ კუთხით გაკეთებული და ყოველ შემთხვევაში ჩვენ დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ დამატებითი შესაძლებლობები ამ რეგიონს ნამდვილად აქვს და ზუსტად ის ლოგისტიკის პროექტები, რომელსაც ჩვენ საუბრობთ, ერთ-ერთი კომპონენტია, როცა ჩვენ ვიძახით, რომ გვინდა ვიყოთ სატრანზიტო ან თუნდაც ლოგისტიკური ჰაბი და სატრანსპორტო დერეფანი ქვეყნის, ჩვენ უნდა გქონდეს შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რომ ის სერვისები შევთავაზოთ. რეგიონალურია ორივე პროექტი, ლოკაციურადაც ისეა შერჩეული, რომ თუნდაც იგივე ის, რაზე ჩვენ საუბრობთ, ქუთაისიც და ყუმისიც, ორივე არის რეგიონალური დატვირთვა. ბატონ გიორგი, სატარიფო პოლიტიკა რკინიგზის გადასახედია თქვენი აზრით? სატარიფო პოლიტიკა რკინიგზას აქვს სხვადასხვა ძალიან მოქნილია მაგ მიმართულებით რკინიგზა და როდესაც ნედლი ნავთობი გადავიდა, ასე ვთქვათ, მილსადენებში, მას ჰქონდა ვიდრე გადავიდოდა გარკვეული სახელმწიფო მოცულობითი ტარიფი, ხო, თქვენ უკეთეთ ეს ჩემზე, მაგრამ შემდეგ დანარჩენი ნავთობპროდუქტებისთვის, ასევე მაგალითად რკინიგზის ამ დარგის მიმართულებით, ვინც მუშაობს, კვლევებს ახორციელებს და აკვირდება ტენდენციებს, ფიქრობენ, რომ
საჭიროა ისეთივე ტიპის შეღავათების მოძებნა ნავთობპროდუქტებისთვის, რომ ეს ასე ვთქვათ, სარკინიგზო დერეფანი ჩვენი ასე ვთქვათ, დაიტვირთოს უფრო მეტად, იმიტომ რომ ის რაც ნედლი ნავთობისთვის მოქმედებდა, ეხლა აღარ არის ფიზიკურად ამდენ დატვირთო დერეფანში არ არის და შესაბამისად იმ შეღავათს ვეღარავინ იყენებს. და აი ასეთი ტიპის ნიუანსებზე საუბრობს რკინიგზა ან ეკონომიკის მინისტრმა. რა თქმა უნდა, რკინიგზა ამ მექანიზმებზე ზუსტად რომ საუბრობს და ზუსტად მაგის შედეგიც არის რომ რკინიგზას თუ სიტყვაზე იყო შემცირება გარკვეული ტიპის ასე ვთქვათ ტვირთების, მისი მომგებიანობა არ შემცირებულა და ეს იყო სწორედ იმ სატარიფო პოლიტიკიდან გამომდინარე, რომელიც მენეჯმენტის ნაწილში რომელსაც ის ახორციელებდა და ამ ნაწილზე ასე ვთქვათ როგორც ვიცი ასე ვთქვათ თუნდაც იგივე რა განხილვებიც მიმდინარეობს, ეს მუდმივ ჭრილში მიმდინარეობს და ეს სატარიფო პოლიტიკა მუდმივად ბაზრიდან და მოთხოვნიდან გამომდინარე ეს მუდმივად ასე ვთქვათ გარკვეული ასე ვთქვათ ცვლილებების შეტანება ხშირად შევაკიდეთ, იმიტომ რომ იქ კონკრეტულად გარკვეული ტიპის ტვირთებზე და მოცულობებზე დამოკიდებულია და რკინიგზა იცით თქვენ რომ კომერციულ საწყისებზე მოქმედებს და კომერციული საქმიანობაა მათი ეს ნაწილი. პორტების ფასებიც ხომ არ განაპირობებს იმას, რომ მაინდა-მაინც მაღლა არ მიდის სწრაფად. ერთ-ერთი მიზეზი, როცა ანალიზი კეთდება, რა თქმა უნდა, ესეც ყოფილა და ჩვენ ამ ნაწილითაც ძალიან ხშირად გვაქვს კომუნიკაცია თუნდაც იგივე პორტებთან და ზუსტად ერთიანობაში უნდა შევხედოთ ჩვენ ამ ყველაფერს და არა კონკრეტულად რომელიმე პორტი ან თუნდაც იგივე მარტო რკინიგზა. ანუ ეს არის ჯამში ერთიანი პოლიტიკის ნაწილი, რომელზეც ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ვიდრე დაგვიმშვიდობებით დასასრულს ტყიბულთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ, თქვენც იმყოფებოდით ადგილზე და საბოლოოდ ვიცით, რომ კომპანია სახელმწიფოს თავაზობს სახნახშირის გადაცემას. არის თუ არა რაღაც პირობებზე საუბარი, რა შემთხვევაში შეიძლება სახელმწიფომ ეს კომპანია მიიღოს? და გუშინ დავამატებთ აქ კითხვას, გავრცელდა ასე ვთქვათ განცხადება ინდუსტრიული ჯგუფის, რომ თითქოს შთაბეჭდილება რჩებოდა, რომ თითქოს დასრულებული იყოს მოლაპარაკებები და უკვე სახელმწიფო აპირებდა მართვაში აღებას სახნახშირის. პირველ რიგში ეს გახავთ ძალიან დიდი ტრაგედია და მე უთანაბრდ რომ ყველა გარდაცვლის ოჯახს და ზოგადად მინდა ვთქვა რომ ძალიან კომპლექსური საკითხია თვითონ რაც შეეხება ტყიბულის ასე ვთქვათ საბადოებს და იქ მოპოვების ნაწილს. ამაში ჩართულია ყველა სახელმწიფო უწყება, მიმდინარეობს ასე ვთქვათ როგორც უწყებებს შორის ისე კომპანიასთანაც კონსულტაციები და შესაბამისად როცა იქნება დამთავრებული ეს კონსულტაციები უკვე მერე იქნება გარკვეული ვთქვათ განცხადებების გაკეთებული და გადაწყვეტილებები. თუმცა მანამდე მინდა ვთქვა რომ კომპანია ეს გახავთ კერძო კომპანია და მას აქვს თავისი ასე ვთქვათ ბიზნეს გათვლები, მას აქვს თავისი სოციალური პასუხისმგებლობა და კომპანია ჩემი ინფორმაციით ამ ყველაფერს ასრულებს. ხო, მაგრამ ეს სახელმწიფო აიღებს ამ პასუხისმგებლობას დღევანდელი გადმოსახედიდან. დღეს ადრეა ამაზე თქვა, რა პასუხისმგებლობას აიღებს, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ესე ასე ვთქვათ მარტივად ესე არ ხორციელდება, ამას ჭირდება ძალიან კომპლექსური შესწავლა და კონსულტაციები კიდევ დამატებით თუნდაც იგივე კომპანიასთან, როგორც აღნიშნე, მას აქვს გარკვეული ტიპის სოციალური პასუხისმგებლობები აღებული და ასევე ეკონომიკური პასუხისმგებლობები აღებული. კი ბატონო, ველოდებით მაშინ ამ პროცესის დასრულებასაც. გიორგი ჩერქეზიშვილი ეკონომიკის მინისტრის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა ამას გადაცემაში მომბრძანებისთვის.